ეს სკივრი წამოვიდა საქართველოდან 1926 წელს. იმ გემით წამოვიდა, რითაც წამოვიდნენ ჩემი წინაპრები. გაიარა სტამბოლი, მარსელი, შემდეგ პარიზში და ბებია ჩემის და მამა ჩემის ბინაზე იყო. დედა ზეინამ კედია, დაბადებული როგორც კედია. მამამისი იყო, მუშაობდა იმ დროისთვის, რაც იყო უშიშროება, როცა მოხდა გასაბჭოება და შემოვიდა რუსის ჯარები, მისი გაჩერება გამორიცხული იყო საქართველოში. მამა ლევან ზურაბიშვილი, ივანე ზურაბიშვილის შვილი, რომელიც იყო ერთ-ერთი ილიასთან მყოფი ახალგაზრდა ეროვნულ დემოკრატიულ პარტიის დამარს ებელი ქართული ენის გამომცემლობელ საზოგადოებაშიც მოღვაწეობდა თავის მეუღლესთან ერთად, ნინო ნიკოლაძე, რომელიც ნიკო ნიკოლაძეს ქალიშვილი, უმფროსი ქალიშვილი იყო და ორივე იყვნენ ძალიან აქტიურნი. აი, სკოლა მახსოვს ძალიან კარგად და ჩემი პირველი მისვლა სკოლაში. მე ფრანგული საერთოდ არ ვიცოდი, რადგან ვიზდებოდით ოჯახში ბებიებთან. ჩემი ძმა, რომელიც ერთი წლით უმფროსი არის, სხვა კლასში იყო მიყვანილი და დავანგრიე მთელი კლასი, რომ გადავეყვანე იმ კლასში, სადაც ვიცოდი, რომ არ არსებობდა სხვა ადამიანი, რომელიც იმავე ენაზე ლაპარაკობდა. ორი სამყაროს შორის ვცხოვრობდი, მაგრამ ისე, რომ ამაში არანაირი დისკომფორტი არ მახსოვს. შაბათკვირას ქონდა ქართველ ახალგაზებთან, დავდიოდით ხან ქართულ რესტორანში, ხან ერთმანეთთან სტუმრობდით და ქონდა ასეთი ჯგუფი ცეკვების და სიმღერის და სანამ პარიზში ვიყავი, სულ ამ ჯგუფში მონაწილეობდი. ცეკვავდი და მღეროდი, თუმცა სიმღერა არ არის ჩემი ყველაზე გამორჩეული ნიჭი, მაგრამ ძალიან მიყვარდა და მაინც შუმათ სხვებთან ერთად მაინც ვფეროდი. ორი მიმართულება მაინტერესებდა ძალიან, ისტორიკოსობა. ლევილში მაშინ ინახებოდა მთელი საქართველოს ემიგრაციის არქივები, რაც არსებობდა. ცოცხალი იყო ცინცაძე, ერთ-ერთი მინისტრი და მოკიდებელი საქართველოსი და მასთან მივედი და ვუთხარი, რომ თქვენ თუ მომცემთ ნებართვას, რომ მე ვიმუშაო საქართველოს არქივებზე, მაშინ ჩავაბარებ ისტორიულზე და უკვე ვიცი, რომ ჩემი სამაგისტრო თეზისი ეს იქნება და დავიწყებ ეხლავე ამ მიმართულებით მუშაობას. და ამაზე მითხრა, რომ არაო შვილო, ეს თქვენთვის არ არისო, ჩვენ ვერ გენდობითო ამ საქმეშიო და ეს ჩვენი არისო, პარტიის არქივები არისო და ეს უნდა ჩვენ დავიტოვოთ. ეს მართლა ისტორიულად იქნებოდა ის, რაც არავის გაკეთებული არ ჰქონდა და ამიტომ ამის ინტერესი დავკარგე. ხა ზოგადად ისტორიაში ვიფიქრე, რომ მაშინ უფრო საინტერესო არის, რომ გადავიდე იმ მხარეს, სადაც აქტიური ისტორია კეთდება და ანუ დიპლომატიური საქმიანობა. პირველი მე მოვიწვიე ის ელჩების კონფერენცია, რომელიც ახლა სტარდება ერთხელ წელიწადში, არის სექტემბერი 2005 და განმათავისუფლეს ოქტომბერში. დაგვიბარა მეც და ელჩები ბორჯომში, ლიკანში, სადაც დამხვდა პრეზიდენტი და მის მარჯვნივი ჯდა ნინო ბურჯანაძე და ჩაგვიტარეს ღამე სესია, სადაც მიდიოდა ძირითადად გალანძღვა დიპლომატიური კორპუსის, რომ არაფერს არ აკეთებთ, რისი მაქნისები ხართ. ეს ხდება, ორი თვე არ არის გასული, რაც გავიყვანეთ სამხედრო ბაზები რუსეთის და რაც არის არამხოლოდ ჩემი დამსახურება, მაგრამ სამინისტროსი. ეს იყო ყველაზე შეურაცხყოფელი, სანამ მე შემიძლია და სანამ ვთვლი, რომ ჩემი ადგილი არის ქართულ პოლიტიკაში, მანამდე ვეცდები, რომ ეს როლი შევასრულო, ამ ქვეყანას უნდა ვემსახურო, სანამ შემიძლია, რომ ვემსახურო.